კი სტანდარტად რობოტს ნუ ვიდეს არის კიბი დიტოილეტის განახლება როგორც ნახალი განახლება მივიღეთ იმის შემდეგ რაც ჰელოვინის განახლება იყო ეს განახლება კონკრეტულად ეხება 77 ეპიზოდის პირველ ნაწილს ვინც არის 77 ეპიზოდზე უკვე მეორე ნაწილი არის გამოსული და როგორც მიდის რაღაც ეპიზოდის განვითარებები წესით უნდა ვილოდოთ უკვე მესამე ნაწილსაც ანუ ეს ეპიზოდი არა ერთი და ორი ნაწილი არამედ კიდევ მესამე ნაწილის განაცვნა შედგებოდეს იმიტომ რომ ვიცით ეპიზოდები კი არა ნაწილები როგორ მთავრდება ნაწილი მთავრდება იმ შემთხვევაში თუ კამერა რომელიც იღებს ის თუ ქრება კამერა არ გამქრალა შესაბამისად შემდეგ ნაწილს ველოდებით მაგრამ იქამდე პირველი ნაწილის განახლება გვაქვს ტოილეთ ტავერ დეფენსში რომელსაც რა ქვია რა გვაქვს რა ამბებია 11:03-ში გამოვიდა ეს განახლება ანუ 3 ნოემბერს და 2023 წლის ვიმე 2020-ში თუ ყურებთ დაგვიანეთ დიდი ხანია გამოსული ეს განახლება ვიც 2023-ში უყურებთ და ლაიქით ნახოთ რამდენი ვართ ვისინი ვინც ახლა ამ მომენტში ვართ 2023-ში. ელოდებით აი ახალი ლაიქის კლაკი მიაჭირეთ და კომენტარში დაწერეთ რომელი წელი ნახართ. ვიღაცა მომავლიდან დაწეროს ახლა გავგვიწევი ან წარსულიდან დაწეროს. რაღაცა 90-იანი და ვარ მომ. მოკლედ საინტისი ტივიმენი დაიმატაო, როკი კამერამენი დაიმატაო, ტოქსიკა მუტანტი დაიმატაო, გრეივიარდ მაპიო, სკეირი ქრეით გიფტინგიო და მთელი მაი მუნობებიო. მოკლედ შემოვდივართ და ეს ისეთი განწყობა გვაქვს. ოუ მაუსი სიჩქარე მაქვს დასაკლები კი და გასადიდებელი, იმიტომ რომ რაღაც დამაში გადავიხე, რომელიც მალე გამო რობლოქსში იყო. მოდა იხდებით არ დავაკელი და რატო. მოკლედ აი ისეთი მაპი გვაქვს, აი ეს ამბავი და გვემატა graveyard-ი და გვიმატა. ო, კიდევ ახალი მაპი დაემატა Halloween-ზე. Halloween-ის პირველი მაპი აქ გამოიტანეს. კიდევ აქეთ ახალი მაპია დამატებული Halloween-ის. Halloween shop-თან ახდა, მაგრამ ცვლილებები თუ არის და ცვლილება არანაირი. მოდი სამი creative ვიყიდოთ პირდაპირ, იმიტომ რომ შემიძლია დავაგროვე შესაბამის აოდენობა. აქაც მისები ცოტა დარჩა და მოდი პირდაპირ დავიწყოთ creative-ის გახსნით. რატომაც აქ რა გვაქვს? აბა კიდე ძამი. Scientist Evimeni გვაქვს 300 რუბულად. და რა შეება? კულდაუნი 20 LI Hills 1000-დან და ო იმას ხილა მოიცა რანაირად LI Hills-ი რა არის ესე? რისი ვის ხილავს? გარში მოხილავს ეს 1000-დან 2500-მდე ე რასო ეთე ბატონო ساينტისტ ახო გასატესტები ვიღაცავე ინკომი არ უწერია ჩენი ჰილერები რა ბარა უწერიათ არაფერი უბრალოდ რეიჯი უწერია და მეტი არაფერი აუ ეს ბენისისა მაქვს მეთქი რა ხალხი მიყენია ბენმა რომ მითხრა ისინი მიყენია ჯერ კიდე კაი წავიყვანოთ ნინჯამ ვიღაცა დამიწერა რომ ლეგენდარებით მოიგო მთლიანათო ისაო ძინა მაპი ახალი ჰელოვინისო. კაი, ეს მინდა. ეს მინდა, ეს მინდა და ეს მინდა, ხო? კაი, მოდი გავხსნათ იქ ლეგენდარია მოვდის. ეს მინდა რომ დავიწყებ. არა მოვიდა პირველი ლეგენდარი სასწაული ვიდები. აუ გულ მოხდა რომ არა მოვიდა. ის ეს რამდენი ხავს უკვე ბევრს ყავს? 1,630,000 არსებობს უკვე ეს მოთამაშეებს შორის. ნინძა არსებობს მილიონი, ნინძა უფრო იშვიათია, ნახეთ ვიდრე ეგ. და ეს კიდევ ჩეთბაქ სპიკერმენი კიდევ უფრო იშვიათია. კაი, შემდეგ კიდე გავხსნათ. აი რატო არსებობს მილიონი ექსესი. ყველაზე გამოსდის და კიდევ. 3-დან 3 ეს ნუბაბო მივიდა უბრალოდ რა. ოუ, ეს რა ნახე, ნახე, დენსინგ სპიკერ ვუმენი არის, საკმაოდ იშვიათი. და ესა 700-ში ესეც საკმაოდ იშვიათი გამოდის. ესე დიდი ხანია გათამაშების გაკეთება მინდა, იმიტომ დიდი ხანია არ გამითამაშები არაფერი დისკორდზე. ხო და დრო რა გავათამაშოთ და მოდი გავათამაშოთ Dancing Speaker-ი. ვფიქრობ უფრო კარგი იქნება და არა მოდი ჯერ მარტო ეგ გავათამაშოთ. მოკე გათამაშების ამბები ზადარი. გადმოდით დისკორდზე, ლინკი აღწერაში იქნება. უბრალოდ აი ეს Enter Giveaway რო წერია, მას მიეკლიკავთ და всё, მონაწილე გახდებით. 6 რიცხვში გამოვლენ პიტაბი 6 რიცხვში დილით გამოვლე. გამარჯვებულს მივიწე პირადში და გადავცემ ამ Dancing Speaker-ს. ალოცკეთ ეგ ერთი საუბმოთ ნინძაზეც იგივენაირი ამბავია ნინძაზე აიქ ის იქნება პირველი Dancing Speaker-ი ანუ 6-იანი როა წერა ID 6 და X ID 7 იქნება
ნინძაზე, აქაც ენტერს მიეჭერთ, მიიღებთ მონაწილეობას და აქაც ევში გამოვლენ ამ ორივე გამარჯვებულს. აუცილებლად დისკორდზე შემოხვალთ როლებში, რო შეხვალთ აირჩიეთ თუ რობლოქს ამუშავთ რობლოქსი და ნუ ბრაუსტას ბრაუსტასი და მაინკრაფტს მაინკრაფტი, თუ სამივეს თამაშობთ სამივე აირჩიეთ, მაგრამ აუცილებლად არჩეული უნდა ქონდეთ, რომ საერთოდ გათამაშების ჩატი დაინახოთ. ეხლა კიდე გავტესო ჩვენი გრევიარდი როგორია. ოჰო, ორი კარები გვაქვს ისევ, ძალიან საინტერესო გრაფიკები გვაქვს. ორი შემოსასვლელი, კაი, ეხლა მე ვეძებ. Каргат, ай, сари, чем иди, диалори от гилидница, твис, упро, ай, скотхешио, да, усот. Ай, якита. О, чем я зритрис мапи, беурат каргиари, видрец, ина. Ай, ай, марто, амад гилис камора. Ай, сад гилис, ай, магатами, хмариба, ниндзасе. Интерро, я хочу, добрый бог, сам вас остащим, дексас. Я хамиоски, побарем, миссини, садам, болет, аккола чаюлис. Да, и камде, моди... ისარადა აი ეს ჩვენი საინტისტი. ნავი დადგოთ მან რა ტომანც არაბარი. აი ნახეთ ერთი ცალი რა იქცა, მაგრამ მეორე გზაზე დაიჭერს. აი ეგრე. ო, აქ დაძაბული სიტუაცია ქონდა დავსკიპოთ და გავაზლიოთ, რომ შეძლო სამის გაჩერება, თორე ისე ვერ გაჩერები და. ო, დაიძაბა უკვე სიტუაცია მეხუთე წალღამდე. მარტივესად მოახციეთ. ნახე კიდე გაშიშებები მოდიან და ნახოთ რა გამოვა. უმარტივესად მოხსენით. ოჰო, პირველი სიახლე. აი ესეთი ტოილეტი დაემატა, რომლებიც პირველ ნაწილში იყვნენ ზუსტად, რაღაც ორი ტოილეტი რო გამოგვივარდა და გესროდა, დავერებს რო გიშეფოდა. ეგ ტოილეტები დაემატეს პრინციპში რა. კაი, მივოსკიპოთ, მოდი. ვისაც თვითონს მისკიპა, 1600-ის გადავიყონო. პრინციპში დაგვენებულიც კი იყო მაგის გადაყვანა, მაგრამ არ აუშავს. ეხლა მინდა რომ ყველა გადავიყონო ამ 600-იანებზე. ჯერჯერობით ისე მიდივართო, თითქოს შესაძლებელია მის მოგება. წინა მაპთან შედარებით მარტივი მაპი ჩანს რა. აი ესეთი ადგილი მაინც რო არის, სადაც ნინძა შეგიძლია თავიდან მარტივად აყენო, უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს და წინა მაპზე როგორ ჩანს, მე თვითონ ალბათ ვერ ვიპოვე ის ადგილი, სადაც შეიძლება ნინძა კარგად ამიყენებინა. და რავი, ალბათ ეგ არის მარტო მიზესი, რატომაც ვერ მოვიგე მარტივად ის წინა მაპი. ო, აი ეს ძალიან დაძაბული მომენტია. ო, ნახე ვინ გაშეშა. იმედია ჩქარჩქარა არ გამოისვრის. ეს პოლიცი პოლიციელია რომ მომუდი არ მომწონს თქო. აი ყველა გადავიყვანე, ამიტომაც მივასკიბოთ უკვე და დავდგათ ჩვენი სპიკერი, ნუ პრინციპში ავი, რაც შეიძლება ახლოს ანინძასთან. სად დამადგმა კაი იყოს მანდ. რა ვქნით, უფრო ახლოს ვერ მოახერხე დადგმა. აუ იქნებ გადაურჩე ამ შემოტევას. არ იქნებოდა სხვათაშორის სუდი ამბავი ამის რო გადაურჩე. რაღაცა ფული არ ჩანს. შეიძლება ვერც გადავურჩი ამას, აი ხა თითქოს ისე მიდისო ვერ გადავურჩები, მაგრამ მოდი გავაძლიეროთ, კიდე მივასკიპე და კიდე გავაძლიეროთ. ო, ბომბი ძალიან კარგად მივიდა იქ, სადაც მივიდა. აუ, всё, ძალიან მარტივად მოხსნა ნახე ნინძა ამ წრეზევე. ნინძა გიჟი ვიღაცა იყოს, აი გიჟესიც კი. ოჰო, მაგარი გაშიშებები მოკვდა. კიდე გავაძლიეროთ და მოდი ექიმი ჩაუდგათ აქ. და პირველივე 500-ზე გავაძლიერთ ექიმის, აუ ძალიან გამიხსნე. ცოტა ადრე არა, ვერ გამიხსნე. გავაჩერეთ. ხო გავაჩერეთ. კი, კარგად მეყარა. ისა კაი ძლიერი ვიღაცა ყავს. 2000-ს უფათ გუნებს გიჟივით. შევაკეთეთ სურჩებით. კარგად მივიწევთ წინ. კიდევ ერთი სპიკერი უნდა დავამატო ყველა ვარიანტში. იყოს მან პრინციპში. კარგი ადგილია მგონი. თუ დამაყენებინები, კი. ეგ არის, გავაძლიეროთ. გონი კიდე შემიძლია სკიპი, მაგრამ მოდი ამ თვალსაჩინო ცოტა აი ეგეთ ხარეს გადავიდნენ. აი ეგეთო გადმოვლე, მე უფრო შანსი მექნება, რომ რამე გავაკეთო. აი ეგ ხე შეგვიძლია დავსკიპოთ. როცა ესენი აქეთ გადმოვიდნენ. კარგი, მოდი ხა ესიც მივაძლიეროთ. ოჰო, ვინ მოდის? ბაი მუნები. იმედი სანამ მოვლენ იქამდე გავაჩერებთ ამათ. კი, საკმაოდ დიდი წრის დარტყმა უწევს და წესით მარტივად უნდა მოახერხოთ ეგ ამბავი. კი, ძალიან მარტივადაც კი. ოპ, მოვიდა ბატონი. ოპა, აბა, რა გამოგივა? ვერ გამოგივა. ვერჩენ. ოპ. სიო, პიდა პისკიპი, რატომაც არა, გავაძლიეროთ. ჯერჯერობით ვერ მოაქცევთ, მაგრამ კარგად გაძლიერდა. ძალიან უსწორო ექსპერიმენტალური მაინდმები ჩატარებს. მინდა რომ დავსკიპო და აი აქ დავდგო, აი არა იქ დავდგათ, აი ეს ჩვენი სპიკერი. და ნახოთ რა გამოვა აი ისე დონეზე რომ მივიყვანოთ.
და საერთოდ ფანდრო იყოს ეს უჩინარი მოდის რაღაცა რომელიც გაშიშებს ალბათ ის მოდის თვითფრინავა საკმაოდ ის ხილს მოდის შეიძლება ვერც გავუძლოთ აქ რა ხდება ნუ აქ ნომბალოთ მინდი საქმეები აბა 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 თვითფრინავი რომელიცაც მეშინოდა არც უნდა შემშინებოდი ო აი სპიკერი ცოტა ქეთო დამისო მგონი უკეთესი ვარიანტი იქნებოდა იქითაც დაიჭერდა კარგად და აქეთაც კარგად დაიჭერდა მაგრამ ნუ აი ესეო გაშიშა რეალურად მომეწონა ეგრო გაშიშა აი ესეთი უცნაური რაღაცა მომეწონა სხვადასხვაგვარად ეხა მინდა რომ აი აქაც დავაყენო სპიკერი აი იყოს აი მაგლისე რომ იმასო გაშიშეს მაგალითად ვინმე აქედან ეს გადაწოდება რომ ჩემ ძმა კასეტაში შევდა შემოერთყავს აქედან მაიმუნდა კაი აქეთ ურტყავს კარგია ნახეთ რა კაი დავკლებული სიცხლებით გამომუშვა ეხა შემიძლია თავისუფლად მიუასკიპო კიდევ ერთხელ ეს კიდე გავაცლიერო და ამგის შემოტევას ველოდო აი კარგი ამბავი პრინციპი შეხეთ რომ მოდიან დასაწყისში პირდაპირ მოხსნის აქ რა ხდება პირდაპირ მოხსნის აქვე კარგია ესე საქეთ ფულს მიფარავს აქ ჯერ კიდე წინ შეტევარი ესე გიჟები ხდება ეხა მას ექი მიჭირდება 5000 გავაცლიეროთ პრინციპში ესე ექი მირო კიდევ გავაძლიერო, დიდად არაფერი შეიცვლება. ამიტომ აწარღეს. აქ შეიძლება ისა. ვაი, ეკეთება, კაია. კაი, მგონი ის ჯობია 1000 გავაძლიერო. თითქოს ექიმები მჭირდებიან ამ ეტაპზე. ო, აბა ისა შევა, გამშეშებელია. გამოვაცოცხლა პიდაპი, კარგია. ნახი რა, კარგი დაკლებული მოვა ჩემთან. აუ, ესე საკარგი დაკლებული მოდის. აი ისინი უნდა გაეჩერონ წესით. აქეთ ვინ მოვიდა? აა, ისინი კიდე არსებობენ. ისინი არც მახსოვდნენ. აი, რატომა გავაძლიერეთ ექიმ მე ხა დავინახავთ. ხო, წავიდე გავაძლიერეთ. აუ, ვერ მიწოდა მას. ძალიან ცუდი, მაგრამ რა ვაქვენათ. ოჰო, საკმაოძლიერი ვიღაცა გეახლოვდება. ამ შეტევის დასკიბო არ შეიძლება. ამასთან დავველოდ რომ ბოლომდე ჩაიაროს იმის იმედით რომ გადავურჩები. თან 1000 დოლარი კიდე რა ვიგრევ, კაი იქნება, იმიტომ რომ ეს და ეს 1000 ინზე გადავიყვანე. და 60 დოლარები ვაქვს. ეს ინზე გადავიყვანო, კარგი იქნება. ერთი მაინც რა ძლიერები არია. მაგარ შარში ვარ. კაი, ერთი გადავიყვანეთ. შეიძლება ვერ გავუძლო ამ შეტევას. კაი. ვაი, მე ვერ ვუძლებ ამ შეტევას. კაი, აქ კარგად აკდა. იქნება რამენაირად. იმასაც ოხსნია სანამ აქედან მოხვე. კარგია, კარგია, მიდი. კაი, შემდეგი სკიპი პიდაპი. 1800 დევსი ბეში. სად დავდგა მითიკი? ჯერ არსად. აი პასუხი თქვენს კითხვაზე. სამყარო ამ კითხვას ავდე ერთი საუკუნე. და აი პასუხიც მიიღო. ცოტა უკან კიდე. აი აქ. დამადგმევინეთ მან. ხოწდება ექიმი. კი. კაია. ეს პიტაპი გაშიშეს. რაც დაგილზე მოხდე. ორივე გიშივით გაშიშებულები არიან. კაი, გავუძლებთ ეს ექიმი 1000 იანზე იყოს. ცოტა მალე რომ გამოფიზლოს ხოლმე ხალხი. აი ხო ჩავდგა მითიკი არც ეგ იქნება ცოტა ეხა სადაც ვდგავარ. იქითაც მიწდება, აქეთაც მიწდება უცებ. აუ მაგრამ მითიკი მირჩევნია აი აქ იდგეს რა რაღაც ესეთ ადგილზე. ან ნა პრინციპში მინდა რომ ექიმთან იდგეს და აი აქ უფრო კარგი იქნება ალბათ რა. რო დიდი ნაწილის დაარტყას აი აქაც კარგი იქნება. ან ისეთ ადგილზე მინდა რომ სადაც რაღაცა დიდი ხნის განმავლობაში დაარტყავს რამოდენიმეს. და ეგეთი ადგილი საბოვნელია. კაი, მიუსკიბოთ ამას მარტივად გავწდებით. ესეც ცოტაც ხუთი ლეგენდარი სპიკერი მყავს უკვე. წესი ცუდი არ იქნება შემდეგი პიტაპერი მითიკის შემოყვანაზე რა ვიფიქრო. თუ ერთი სპიკერის მივას სხვაბარე. ო, ეს აქეთ რო ხსნინდა. ო, იქით გაიქცა ვინმე? კაი, ეხა აქეთ ისევ. ო, აი ეს მაგარი ცუდი თსა, ეს პანტომ ტოილეტი. მაგარი ცუდი ვიღაცა არის, აშშია სერიოზულად. ეს რა ხდება? მეთქი რა, იყო თქო. აი აქ მინდა დავსვათ ჩვენი მითიკი. ჰეი მითიკი. აი რა შემიშები, მითიკი დამატევინე. აქ ვერეტევა? აი ისა უკვე, აი დროშია. კაი. წავიდა ფანტომი, რისას მეშინოდა. აღარ მეშინა აღარაფერს. კაი, გავაძლიერეთ მითიკიც. აუ, გადაგაიქცევა ახლა. არა,
აბოლოო წამებში ეგ ფანტომები ხა ბლომად გამიჩნებია, მითიქინო მიუვაძლიეროთ ბლომად რა. ცეცხლის მქველი. რაგა ვაინს ამას უტყავენ? ეს ეს უტას. აჰა, всё, ცეცხლის მქველასაც მიერტყეს ბლომათთან. ოუ, ისე რა ხდება აქ? რა კაცი გაიქცა? არ გვაწყობ შენი გაქცევა, ბატონო. უნდა შეჭერდით, რამენაირად უნდა შეჭერდით ხა თქვენ მან. აუ, სად გაქრა ნახე რა ნაგლი. სად გაქრა ნახე. ტყუილა დამატგმე ვინა ესა? კაი მიომაქსოთ მაინც. მომვალში გავუმატკიბა. ძალები მაკადება ესე იგი გამოდის. ვერ სარეკლებს ეგ. ოიმე, 300. იდეო ერთი ფანტომური შემოტევა მოდი შენს კი მივასკიბოთ. ეს რაღაც ახალი უბედურებებია ნახე. აღ დგებიან გიჟივით. ახი რა სახი ერთან? ეს მიუიკრო ამას და არაკაცილდება ეს და ისი. გიშები არა ვიღაცები. ფანტომი მოდის, ფანტომი მოდის ხალხნო. ოი მე. იმედია გადავურჩები ფანტომს. აი მე ფანტომის მერე ეს რამდენჯერ ფინავი მოდის. ფანტომი მალე გააჩერეთ. სასწრაფოდ გააჩერეთ რამენაირად. კაია, კაია. მაქსიმალური სიჩქარით მოახერხე ეს პრინციპში. ფანტომი გაჩერებულია. ეხლა პირდაპირ აი ამ თვითმფრინავებს უნდა მივხედოთ. ფანტომი გაჩერებულად ითვლება. კაია, კაია. კარგია, ერთი თვითმფრინავი მოიხსნა. მეორე მოხსნის ეტაპშია. მესამეც, მაგრამ იქ მე4-ც არის. მე4-ც არის. გთხოვ, მითხარი, არა მე4-ს ვერ ხსნიან? დავიღუპე, გავანადგურდი? არა მე4-ს მოხსნის. გათაჩენილი ვარ სერიოზულად. წავიდა სკიპი, სკიპი. შია მიეკრო არცილდება სანამ არ უკუდება ეს რა სიგიჟე გამოიგონეს კიდე მეორე წყოფილა ოუ დამაქსული მითიკი ნახე რა ტერიტორიას ფლობს ნახე ვარ იმაპი მას ეკუთვნის აი ეს პიტერო გავყიდო აი აქრო დგას აი ეს და მის მაგივრად მითიკი რა დავდგარ ძალიან კარგი რამე გამოვა ფიქრობ თან ეს ქიმის დაეხმარება მან აი ამ შეტევას გადაურჩეთ უბრალოდ დედი ტანკები მოდის რა ბედურებამდე ტანკი აი ხლა არის შენი ეტრო რომ ეს გავყიდოთ და მის მაგევრად ჩავდგათ მითიკი მაქსიმალურად აი აქეთ მითიკი აიც აი აქ რატო დგება ძლივს გამოგიშდი ეთქი რა ხდება თქო ოპა სკიპი გვინდა და უთხინზე გადაყვანა მაგრამ რაღაც ზამბერმა გაშეშა კაი კაი. შე ვიმარჯებთ, ვიმარჯებთ. დავიმარჯებთ. იქნებს დაუწყებს, ეგ არის, არც დაჭირდა იქითა. აქეთ რა ხდება? საოცრებები, საოცრებები. აუ, ეს რამდენი მუტანტების არმია. სათოლენი აქ არის? არ არის სათოლენი? არა, სათოლენი არ დავუმატები როგორ ჩანს. სათოლენი მუტანტია თავარი. უცებ სათოლეს იკეთებდეს. ნაბა. ილა, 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 ბიჭები. ხელად ბიჭები. განადგურებულ აი მე რა ხდება. აი მე შეტევა აღარ მომწონს. კაია, კაია, მასაც ვურჩებით, ამასაც გადავურჩებით. ექიმები არიან გავნი გასაძლიერებლები. იმიტომ რომ მაქს ექიმი არ მყავს. ორწამიანი ექიმი მყავს. ორნიკი არიან პრინციპში. ორიცალი ორწამიანი. ერთწამიანია. აი მის რა მოდის აქ? ეხლა დავაკვირდი აქ რა მოდის. მალე მალე 6000-იანი 6000-იანი მითიკი წავიდა 2-6000-იანი შეტევა 2 მაიმუნური 6000-იანი მითიკის გამანადგურებელი დარტყმები პირველად წინავს კაი ღვიძე შენ იმეძე ვართ რა დროშილია ძმაო აგარი გიჟი შემოტევა არის აი მე რამდენი რაკეტა მოდის შანსი არ მაქვს შანსები აღარ მაქვს უბრალოდ გადავრჩეთ უნდა გადავრჩეთ რამენაირად და გადავრჩეთ. მიდი, მიდი, მიდი. არა, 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 არა. ვაი, მე რამხელა რაღაცა გაიქცა. ვაი, მე კიდევ დიდი რაღაცა გაიქცა. მიმე. ვაი, ბავშვებით ვეღარ, სიო, ლიმიტი ამოიწურა. გააჩერა, გააჩერა. გააჩერა, ვაი, მე. ვეღარ ფეს აღარ დგავს. შე, ესა მაქსიმალური შესაძლებლობა. წავაგი. არე. შე, 87 კამპეტი. ვერ მიო მაქსიმალომდე.
ძალიან აუჩარი ბოლოს, ძალიან ბევრი მიოყარი და ნუ ექიმების სპეციფიკაში კარგად ვერ გამოვიყენით რა. ცოტა მეტი მითიქი უნდა შემომეყონა მოკლე დროში. ძალიან შევანელი მითიქები შეყვანა. მოკლედ როგორც ჩანს, მაგმაპებზე ბომბათა მითიქი საჭირო. ვიყოთ გეუნებით, ამიკომიტა ლეგენდარებს მოიგო. რანაირად მოიგო ლეგენდარები, ვერ გიხვდები უბრალოდ. დაწერე, ვინ ახა სადაღა, რანაირად მოიგე ლეგენდარები, როგორ მოიგე უბრალოდ. აქა ხდება, არა, არც ერთი არ მინდა კიდე. აი ეს დაგვიბატა ხო? ლარჯ კამერა. ა ლარჯ კამერა, ყავს, თითქოს ყავდამ. არყოლია. ნუ აი ეს TV მენა. Вот я мне дал 80 эпизодов, лайки бер да ишрот, бევრი лайки გამოუშვით და შემდეგი ეპიზოდები უფრო მაგარი და მაგარი შემოგთავაზოთ. 5000 ლაიკი უმარტივესაც შეგვიძლია. მიელაიკეთ. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.